გარდადეგები დუბაიში თუ გასაიდუმლოებული სამთავრობო ვიზიტი. გასული კვირის გადაცემაში ჩვენ მოგიყავით, რომ დედაქალაქის მერი ოჯახით, ძმაკაცებთან და მათ ოჯახის წევრებთან ერთად დუბაიში იმყოფებოდა. არდადეგები არ ვაცადეთ და დაბრუნების შემდეგ ჩვენთვის ამ ვიზიტის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი გახდა ცნობილი. ზუსტად იმ დღეებში, როდესაც მერი ფეშენებელურ სასტუმროში ისვენებდა, საქართველოდან გაფრინდა სამთავრობო ჩარტერი ბორტის ნომრით 4LGAA. ესაა თვითფრინავი, რომელიც მხოლოდ სახელმწიფო ვიზიტებს უნდა ემსახურებოდეს და არა კერძო ოჯახურ ან სამეგობრო არდადეგებს. ამიტომ ვიკითხეთ, ვინ გაფრინდა სახელმწიფოს კუთვნილი თვითფრინავით დუბაიში. Пиради სარგებლობისთვის გამოყენებული სახელმწიფო ბორტი თუ მკაცრად გასაიდუმლოებული სამთავრობო რეისი. Ფიქრობ, ეს ლეგიტიმური შეკითხვაა და სწორედ ამიტომ დავინტერესდით, რატომ დახო დუბაიში თვითფრინავმა 8 დღე და იქ ვისელოდა. Კახა კალაძემ არ გვიპასუხა. Ივლიანე წულაიამ არ გვიპასუხა. ლევან კობიაშვილმა არ გვიპასუხა. აიგზენამ არ გვიპასუხა. თავრობის ადმინისტრაციამ ცხადია არ გვიპასუხა, მაგრამ არავინ უარყო, რომ 10 აპრილს გაფრინდა და 18 აპრილს უკან დაბრუნდა სახელმწიფოს კუთვნილი თვითფრინავი. ჩვენ ამ რეპორტაჟით შევეცდებით ყველას პითხოთ და მოვთხოვოთ პასუხი კითხვაზე. ვის ემსახურებოდა სამთავრობო ჩარტერი? Машин რომელი ავიაკომპანიით იყავით? Რომ ჩარტერით ვიყავით და ამასთან დაკავშირებით ყველაფერი იცით. თბილისის მერის არაბული ვოიაჟის შესახებ ნაწილობრივ ვიცით. Тумца არის ისიც, რაც არ ვიცით. Ის თანხები ციცით, რაც მაგ გადახდა. Თბილისის მერმა ზუსტი პასუხი არ გაგვცა. გადავწყვიტეთ გვეკითხა მისი მეგობრისთვის. ლევან კობიაშვილს პარლამენტში მივაკითხეთ. არის დუბაიშთან დაკავშირებით სამთავრობო ჩარტერით იყავით. შემოგვიშვით. კალაძეს და მის მეგობრებს ჯავშანი დუბაის 5 ვარსკვლავიან სასტუმროში one and only 10 აპრილიდან ჰქონდათ. გავრცელებული ინფორმაციით, მათ Air Hamburg-ის ჩარტერული რეისი მოემსახურა, რომელიც თბილისიდან დუბაიში 11 აპრილს გაემგზავრა და ამავე დღეს მიუნხენში გაფრინდა. თუმცა ფორმულამ აღმოაჩინა, რომ 10 აპრილს თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან დუბაის მიმართულებით კიდევ ერთი ჩარტერი შესრულდა. სამთავრობო ბორტი 4LGAA დუბაიში ერთი კვირა დარჩა. კომპანია Georgian Airways-ში, რომელიც სამთავრობო ჩარტერებს ემსახურება, გვინდოდა გვეკითხა რატომ. Რატო კაცო აგრძელულია Georgian Airways-ში ასე? Ხომ და იცოდა ვისთან მიდიხარ, იძახი გარკულავინა და რა უნდა გაარკვიო, მოურეკო და უთხრა ეს კაცო. Roman Bulgaria-სთან მივიდა. თქვენი ოპერირებით მოხდა ეს თუ მისი ოპერირებით მოხდა, ეგ გეცოდინებით. აი შეგიძლია დავიკავოთ. ბატონო რომანს რო გადავცე. სამთავრობო ბორტმა კიდევ ერთი რეისი ამჯერად დუბაიდან თბილისში 18 აპრილს შეასრულა. ასეთია Flight Radar-ის და Flight Aware-ის გამოქვეყნებული მონაცემები. თარიღები დუბაიში კალაძის ჩასვლის და წამოსვლის პერიოდს ემთხვევა. ორივე ვებგვერდზე გამოქვეყნებულია თვითფრინავის ამსახველი ფოტოები. საკმაოდ ზუსტი არის, თუმცა 90-92%-ის სიზუსტეს ვიტყოდი. ჩარტერული რეისი იქნება თუ რეგულარული რეისი იქნება, თვითფრინავი უნდა იყოს აღჭურვილით იმოწყობილობით, რომელიც გადასცემს ინფორმაციას ცენტრალურ ბაზას და შესაბამისად აღირიცხება ეს რეისიც უკვე საიტზე. თვითფრინავი, რომელიც დუბაიში იმყოფებოდა, საქართველოს მთავრობის ბალანსია. ეს სწორედ ის ხომალდია, რომლითაც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა 15-17 მარტს ბრიუსელში იმოგზაურა. ევროკავშირის ელჩთან ეს სურათიც მის ბორდზეა გადაღებული. ის, რომ 4LGAA-ს ექსპლუატაცია შპს Georgian Airways-ი უწევს, დასტურდება სამოქალაქო ავიაციის რეესტრის მონაცემებითაც. კომპანიას ამჯერად ტელეფონით დაუკავშირდით. კერძოდ მის ხელმძღვანელ რომან ბოკერიას. დუბაიში რეისი იყო 10-ში და 18-ში ჩამოვიდა და ეგ სამთავრობო ჩარტერი იყო? იქით რა, მოდით ჩემს ყოველი ტელეფონს მოხსნით, რობერტ ორგანიზაციას ის ხელმძღვანელობს ჩარტერებს. დიახ, აურეკეთ და ის ყველაფერს უფრო დეტალურად გეტყვით. ტელეკომპანია ფორმულიდან გაწუხებ. არა, მაგარანაირი ურთიერთობა პრესასთან მე. ცოტა რამ სამთავრობო ჩარტერების და მთავრობის ბალანსზე არსებული თვითფრინავის შესახებ. მისი გამოყენება შესაძლებელია მხოლოდ ოფიციალური ვიზიტებისთვის. სამთავრობო თვითფრინავის გამოყენება მთავრობის საქმიანობისთვის მხოლოდ პრემიერ-მინისტრის თანხმობითაა შესაძლებელი და ის მკაცრად რეგულირდება პროტოკოლით. აფერი არ გვსვენია რაიმე ოფიციალური ვიზიტის შესახებ გაერთიანებულ ემირატებში ან მინისტრების დონეზე, ან პრემიერ-მინისტრის დონეზე, ან რაიმე ოფიციალური სახელმწიფო დელეგაციის დონეზე. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნები ჩნდება, იქნებოდა ეს თბილისის მერის ვიზიტი, თუ იქნებოდა ეს ვინმე სხვა
კერძო პირის ვიზიტი საუცილებლად იქნებოდა შეთანხმებული სახელმწიფო აპარატთან და სახელმწიფო აპარატის თანხმობის გარეშე ეს ფრენა ვერ შესრულდებოდა. წესით და რიგით ეს უნდა ხდებოდეს მხოლოდ და მხოლოდ თავრობის დაკვეთით, მხოლოდ და მხოლოდ ბიუჯეტის თანხებით. რაც შეეხება ჯორჯანიეროს აერზენას, ის მხოლოდ ამას უწევს ექსპლუატაციას და იმ შეკვეთებს, რაც მოდის მთავრობიდან. შემდეგ ურიცხავს მთავრობა პირდაპირ საოპერაციო ხარჯებს და თანხებს ავიაკომპანიას და ავიაკომპანია ასრულებს რეისებს. ეს არ არის თვითფრინავი ჩვეულებრივი ჩარტერული რეისებისთვის, ეს არის თვითფრინავი უშუალოდ პრემიერ-მინისტრისთვის და სამთავრობო მიზნებისთვის და ისეც უნდა იყოს გაწერილი თუ რისთვის არის ეს. აქვს თუ არა კალაძის და მისი მეგობრების არაბულ არდადეგებს კავშირი ჯორჯიან ეირვეისის სამთავრობო ჩარტერთან? თბილისის მერიაში უარყოფე, რომ კახი კალაძე მისმა მეგობრებმა და მათი ოჯახის წევრებმა სამთავრობო ჩარტერით ისარგებლეს. ასე რომ ციყოს, მაინც რჩება რამდენიმე კითხვა: ვინ და რატომ იყო ჩასული დუბაიში მთავრობის თვითფრინავით და რა მიზნით?